პოზიტიური ადამიანი. Შენ ძვირფასო მაყურებელო, ვინც ახლა უყურებ ამ ვიდეოს, როგორ თვლი, ხარ თუ არა პოზიტიური ადამიანი? Გთხოვ და მიწერო შენი მოსაზრება ვიდეოსთან ჩატში, კომენტარის სახით. Და ზოგადად, მოდი თქვენი აზრი გამიზიარეთ, რას ფიქრობთ. Როგორია ზოგადად პოზიტიური ადამიანი, როგორ იქცევა, როგორ აზროვნებს, როგორი სახის გამომეტყველება აქვს, როგორ შედის ურთიერთქმედებაში სხვებთან, ცხოვრებასთან. Მე კი მომდევნო ვიდეოში, თუ კი იქნება თქვენი ინტერესი, შემოგთავაზებთ ტესტს, ხარ თუ არა პოზიტიური ადამიანი და ჩემ მოსაზრებასაც გაგიზიარებთ. Აბა, ველი თქვენს კომენტარებს. Ჩემი თხოვნაა, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო. Მადლობა წინასწარ.